მუშაობდი ქართულ ფილმში ოპერატორის ასისტენტად, იმიტომ რომ მანამდე კიდე მქონდა პატარა გამოცდილება პიონერის სასახლეში. ამ კინოდან ჩემთვის უფრო გამოიკვეთა ფოტოგრაფია, იმიტომ რომ მე მიყვარს ჯდომა, რაღაცა სკრუპულიოზულად კეთება, რო უყურებდი ჟურნალებს, რეკლამას, როგორ კეთდება ეს და საინტერესოა, რომ დამაინტერესა როგორ კეთდება, რანაირად ხდება ეს პროცესი. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც საერთოდ არც ციფრული ფოტოგრაფია იყო ფირი, მოხდი მოსკოვში გიგში. მომიწია მოსკოვში დაჩენა, იმიტომ რომ მე დაოჯახება, სამსახური და ესე გავიდა 37 წელიწადში. ეს პერიოდია, როდესაც დაიწყა შემოსვლა ბრენდებმა. და როგორც კი დაიწყეს ბრენდებმა შემოსვლა, მათთან ერთად შემოვიდა სარეკლამო სააგენტოები, რომელთაც ეკუთვნის ასეთი ის ბრენდები. გამიმართლა, ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ ახლობლებიდან ბიზნესმენებმა დააფინანსეს საერთოდ სტუდია, იმიტომ რომ დაუმტკიცე, რომ საჭიროა ეს არის მომავალი. და ასე ისე მოხდა, რომ ჩვენ გავაკეთეთ მოსკოვში პირველი სარეკლამო სტუდია. ძალიან სერიოზული სტუდია იყო, ძალიან ტექნიკურად ძალიან სერიოზულად აღჭურვილი. რაში ეხება მაგალითად საგნობრივ სარეკლამო ფოტოგრაფიას, ეს ძალიან რთული პროცესია და ითხოვს ძალიან ბევრ დამატებით ყოველ გადაღებაზე. ადამიანს სჭირდება რაღაც ახალი, ყოველ გადაღებაზე შენ უნდა გამოიგონო ველოსიპედი, იმიტომ რომ არასდროს არ იყო. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ექსკლუზიურად ვაკეთებდით აღმოსავლეთ ევროპისთვის ამ ბრენდების რეკლამას. მე შეიძლება ადამიანი არ მიცნობდეს პირადად, მაგრამ მაინც მიცნობს, იმიტომ რომ ძალიან წლების განმავლობაში ყველგან ეკიდა ბანერები, ყველგან ეკიდა ჩემი ნამუშევრები იციან. ეს კადრი, რომელიც ტრეილერებზე მოგზაურობს თეატრის მასშტაბით, ეს კადრი მზადდებოდა დაახლოებით 2 კვირა. სპეციალურად იყო გაკეთებული აკვარიუმი, ჩვენ შევუკვეთე სპეციალური აკვარიუმი, რომელსაც ჰქონდათ ბევრი ტიხრები. სპეციალურად მომზადდა ეს ყინული, ეს ხელოვნური ყინულია. სპეციალურად იყო გაკეთებული თვითონ ბოთლი. ძალიან რთული პროცესია და ძალიან შრომატევადი და ძალიან ძვირფასი პროცესია, იმიტომ რომ ყველაფერი იხატება ხელით და როდესაც კეთდება თქვა პროდუქტი, კეთდება ბრენდ ბუკი. არ კეთდება ერთი კადრი და ორი კადრი. ხელსაწყოები ეს აუცილებლობა, იმიტომ რომ ეს არ არის პროსტო რაღაც ფეტიში და ესთეტიკის რაღაც იმის გამოხატულება, იმიტომ რომ თითი თუ დაადე, თითი დარჩება. ჩვენ ხებო პორტრეტებს, ეს არ არის ჩემი, მე არასდროს არავის არ უთქია, რომ მამკო ხელაშვილი არის საპორტრეტო ფოტოგრაფი, ხო, არასდროს არ ვარ. პორტრეტებზე მე ყოველთვის ვისვენებ, იმიტომ რომ ვიღებ იმ ხალხს, რომელიც მე მაინტერესებს, მეგობრებს, რაღაც საინტერესო ტიპაჟებს და ეს არის ჩემი ჰობი. ყოველთვის გადაღების პროცესში ყოველთვის მარის მუსიკა. ჩემთვის ჯაზი ყოველთვის არის აი რაღაცა ესეთი ხაზი, რომელიც მე მეხმარება რაღაცის გაკეთებაში. მე მუშაობ დამკვეთისთვის, მაგრამ მე არასდროს არ ვიღებ დამკვეთისთვის, მე ვიღებ ჩემთვის. როდესაც ადამიანი არსებობს, დრო როდესაც შენ არსებობ, თქვა გძინავს, არსებობ, ან რაღაცა სხვა საკეთებს არსებობ და როდესაც ისეთ რაღაცას აკეთებ, როდესაც შენ ცხოვრობ. აი ფოტოგრაფიის პროცესი ჩემთვის არის ცხოვრების მონაკვეთი. როდესაც მე ფოტოში ვარ ჩართული, მე ცხოვრობ.